ქართული ოცნების ერთ-ერთმა ლიდერმა რია ყარყარაშვილმა გორში საგანგებო ბრიფინგი გამართა ყარყარაშვილის განცხადებით ტელეკომპანია იმედმა. საზოგადოებრივი მაუწყებლის მეორე არხის ეთერში გასული მასალის არასწორი ინტერპრეტირება მოახდინა. მოსახლეობასთან შეხვედრის დროს ყარყარაშვილმა ერთ-ერთ მოქალაქეს უთხრა, რომ ვაშლის ხის ძირში წამოწოლილი ადამიანი მას რუსეთომეობას ვერ დააბრალებდა. გიორგი ყარყარაშვილი იმედის იაფფასიან ეშმაკობას უწოდებს გუშინდელ ქრონიკაში გასულ სიუჟეტს, სადაც ნათქვა მიიღო, რომ მან თითქოსი და ქართლის მოსახლეობა ვაშლის გამყიდველებად მოიხსენია. იმ საყვედურს, რომ ვიღაცა ვაშლის ხეს იმან, ვინც ვაშლის ხეს ძილში არის წამოწოლილი, მე მითხრას და ვაშლის ყიდი და მე მითხრას, რომ დაარაზდროს არ უომიაში. მე საყვედურს, რომ შენ რუსეთის კაცი ხარ, ამას მე არ მივიღებ მეთქე და ცოტა იმაზე მეტი მესმის მეთქე. აი ეს ტერმინი ტელეკომპანია იმედმა დაახვია და გამოაცხადა, თითქოს მე უწოდე ქშიდა ქართლის მოსახლეობას ვაშლის გამყიდველები.